ევროკომისიის პოზიტიური რეკომენდაციის შემდეგ მართველი გუნდი დეკემბერში ევროპული საბჭოს დადებით გადაწყვეტილებას ელოდება. შეფასებები კეთდება ათენიდანაც, სადაც ქართული დელეგაცია ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის სესიას დაესწრო. საერთაშორისო პლატფორმა და შეხვედრები დეპუტატებმა სწორედ ევროკომისიის 12 პუნქტის ფარგლებში ჩატარებული სამუშაოების გასაცნობად და ევროპელი კოლეგების მხარდაჭერის გასაზრდელად გამოიყენეს. ქართული ოცნების ლიდერები დარწმუნებულები არიან, რომ დეკემბერში ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები სწორედ ევროკომისიის დღევანდელ შეფასებას დაეყრდნობიან და საქართველოსთვის სტატუსის მინიჭების საკითხზე კონსენსუსს მიაღწევენ. იმედის მომცემი იყო ბერძენი დეპუტატის და ყოფილი ევროკომისრის დღევანდელი გზავნილიც ჩასატარებელ სამუშაოებთან ერთად დიმიტრის ავრამოპულოსის საქართველოს 10 წლიან პროგრესზე აკეთებს აქცენტს. ანა ბროლაძე საპრესნეთიდან. ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაცია, რომ საქართველოს მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი დეკემბერში ოფიციალურად გაფორმდება უკვე ევროკავშირის საბჭოს მიერ და 27 წევრ სახელმწიფოს შორის ერთ-ერთი იქნება საბერძნეთის ხმა. ქართულმა დელეგაციამ და საქართველოს პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილმა, რომელიც პირველად მართავდა შეხვედრებს ამ მოწვევის კანონმდებლებთან და შესაბამისი კომიტეტის ხელმძღვანელ პირებთან, პირადად მიიღო დაპირება იმისა, რომ საბერძნეთის და ოფიციალური ათენი ძალიან ხმამაღალი მხარდამჭერი იქნება საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებისას, ზოგადად უკვე შემდგომ ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესის. გარდა საკანონმდებლო ორგანოში გამართული შეხვედრებისა, დღეს მაკა ბოჭორიშვილი ასევე შეხვდა ყოფილ ევროკომისარს დიმიტრი ავრამოპოლოს, რომელიც წლების წინ იყო ის უფლებამოსილი კომისარი, ასე ვთქვათ, რომელმაც გამოაცხადა გადაწყვეტილება ევროკავშირსა და საქართველოს შორის უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით. უნდა აღინიშნოს, რომ დიმიტრი ავრამოპოლოსი მაკა ბოჭორიშვილთან შეხვედრის შემდეგ სპეციალურად მოვიდა საბერძნეთის პარლამენტში იმისთვის, რომ ქართულ ჟურნალისტებთან გაეკეთებინა კომენტარი მას შემდეგ, რაც მანაც მოისმინა სიახლეები ბრიუსელიდან. ყოფილი ევროკომისარი ამბობს, რომ პირადად ისიც და მისი ქვეყანაც საბერძნეთიც გააგრძელებენ აქტიურად მუშაობას, რომ საქართველო დაბრუნდეს იმ ბუნებრივ ოჯახში, რომლის წევრიც არის ისტორიულად, ეს არის ევროპული ოჯახი. ახლა ერთი ნაბიჯი უკვე არის წინ გადადგმული კანდიდატის სტატუსის მიღებით, შემდგომ არის უკვე გაფართოებაზე მოლაპარაკებების დაწყება და მისი რჩევა არის ის, რომ ყველამ აქტიურად იმუშაოს იმისთვის, რომ ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს მორიგინაბიჯი რაც შეიძლება მალე გადადგას. ძალიან კარგი დისკუსიები გქონდა როგორც ევროკავშირის მომავალზე, ასევე საქართველოს მომავალზე ევროკავშირში. საბერძნეთში კითხვის ნიშნები არ არსებობს საქართველოს ევროპულ მომავალთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი კონკრეტული საკითხია, რაშიდაც ჩვენ შეგვიძლია ვითანამშრომლოთ ბერძნულ მხარესთან. საქმეზე თუ ვისაუბრებთ და საქმეზე თუ ვიმუშავებთ, ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება ამ პერიოდში იმისათვის, რომ საქართველოს და ევროკავშირში ინტეგრაციას შევუწყოთ ხელი. რა თქმა უნდა, ამის მზაობა არის ბერძნული მხრიდან და ეს არის ძალიან სასიამოვნო და რაც მთავარია, საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესში ბერძნული მხრიდან მივიღეთ ძალიან მტკიცე დაპირება იმისა, რომ ისინი იქნებიან ხმამაღალი მხარდამჭერები საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების და შემდგომი ნაბიჯების გადადგმის, რაც ჭირდება ჩვენს ქვეყანას ევროკავშირში სწრაფი ინტეგრაციისთვის. კარგი ამბავი გვაქვს ბრიუსელიდან და ძალიან მიხარია, რადგან იმ მომენტს მახსენებს, როდესაც როგორც ევროკომისარმა უვიზო მიმოსვლის შესახებ გამოაცხადა. დღეს რაც მოხდა, ეს მეორე ნაბიჯი იყო და შემდეგი უკვე გაფართოებაზე მოლაპარაკების დაწყებაა. პიროვნულადაც ძალიან მოხარული ვარ და ჩემი ქვეყანა საბერძნეთით სრულად უჭერს მხარს საქართველოს ამ ახალ ისტორიულ წინსვლას. საქართველო ევროპული ქვეყანაა და მისი ბუნებრივი დანიშნულებაცაა, რომ ევროპული ოჯახის წევრი იყოს. მინდა მივესალმო იმ ფაქტს, რომ თქვენმა ხელისუფლებამ შეძლებით დაგვერათ ყველაფერი გააკეთა ნაბიჯის წინ გადასადგმელად. ჩვენ ყველანი ბედნიერები ვართ დღეს, მაგრამ ყველაზე მეტად ქართველი ხალხი. ყველაფერი საუკეთესო წინაა და გარწმუნებთ, მეც ძალიან აქტიურად გავაგრძელებ მუშაობას, რათა ძალიან მალე საქართველოს ევროკავშირის სრულუფლებიან წევრად ვიხილოთ. პოლიტიკური და გეოპოლიტიკური ლანდშაფტი რეგიონში ძალიან მყიფეა. საქართველოს სტაბილური და რეგიონის მასტაბილურებელი ქვეყანაა, რომელსაც თავისი წვლილი შეაქვს რთული ვითარების ნორმალიზებასა და უფრო ოპტიმიستური გზისკენ სვლაში. იმიტომ რომ სოფლიოს ეს ნაწილი გონივრულ მიდგომებსა და გონივრულ ინიციატივებს მოითხოვს, რადგან ნებისმიერმა მომენტმა შესაძლოა ვითარება საშიში გახადოს. ასე რომ ევროპული საქართველო ძალიან მნიშვნელოვანია მთელი რეგიონისა და მთელი სამეზობლოს მომავლისთვის.
საბერძნეთის დედაქალაქში მაკა ბოჭორიშვილის ვიზიტი დასრულებულია. მას ჰქონდა შესაძლებლობა, რომ არამხოლოდ საკანონმდებლო ან დიპლომატიური შტოების წარმომადგენლებთან ესაუბრა, მას ჰქონდა შეხვედრები აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილესთან დისკუსიის შესაძლებლობა ჰქონდა ქართველ დეპუტატს, ისევე როგორც ის კოლეგებთან ერთად ორი დღის განმავლობაში მონაწილეობდა ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის ფორმატში, რომლის მასპინძელიც იყო ამ შემთხვევაში საბერძნეთის დედაქალაქი. ბუნებრივია, რომ ყველა შეხვედრაზე მთავარი საკითხი და აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ საქართველო დაუახლოვდეს ევროპას. გადაწყვეტილება უკვე მიღებულია, კომისიის რეკომენდაციები ცნობილია. ახლა ევროკავშირის საბჭო დაადასტურებს დეკემბერში ფორმალურად ამ გადაწყვეტილებას, ქვეყანა აგრძელებს დაახლოებას და ნაბიჯების გადადგმას ევროპასთან დაახლოების გზაზე. შემდეგი ბუნებრივად და პროცედურებით არის უკვე გაფართოების მოლაპარაკებების დაწყება. იმედია, რომ საქართველო ძალიან მალე გადავა ევროკავშირთან თანამშრომლობის იმ ეტაპზე, რომელიც ითვალისწინებს ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული 35 თავის გახსნას და მოლაპარაკებების დაწყებას უკვე იმაზე, კოპენჰაგენის კრიტერიუმების გათვალისწინებით, რამდენად აკმაყოფილებს ქვეყანა სტანდარტს, რომ საბოლოო ჯამში ეს პროცესი საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებით დასრულდეს.